გამარჯობა. ის მე შემიხმა კარგად? იсера ნენлауტრ ხმას რა. ისე რომ მე ვარ უჩა უროშაძე. მე ვარ სტრატეგიული ბრენდინგისა და მარკეტინგული კომუნიკაციების სტრატეგიის სპეციალისტი. აა აკო ახალაიამ დამითანხმა გამოსვლაზე, ზოგადად არ მეყარცხო მე საზოგადოებაში, დიდ საზოგადოებაში გამოსვლა. აუწიო კიდე ხმა, აუწიო ხმას. კაია, ხო. მაგრამ არ ვიცი, ნუ ადამიანური რაღაც განზომილებაც არსებობს და ნუ მოახერხა და დამيطانხმარო. მე ვერຂედავ თქვენ კარგად, იმიტომ რომ სულ დავხედავ და ზოგადად სულად მესმის. აა და მაგრამ ვიცი, რომ აქ არიან ჩვენთვის ძალიან საყვარელი ადამიანები. ბევრი და აა აsetC მე მინდა აღნიშნო, რომ აი აქ სანამ მოведით, მოხდეს სამ-სამი ადამიანის მოწვევის უფლება. და მე ჩემი სამი, ასე თქვათ, მოსაწვევი რაც მე გკუთმო და გადავეცი სამ ადამიანს. ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ბევრი ნაცნობი მყავს, მაგრამ ეს სამი ამ ovarchie. მე მინდა რო თქვა, ვინ არიან ეს ადამიანები? გიორგი ხუციშვილი, იგივე გიორგი მედია. რომელს არის საქართველოს სპორტული სოციალური მედიის მამთავარი და ერთ-ერთი ყველაზე მაგარი სოციალური მენეჯერი. ანუ სოციალური მედია ზუვის, რა. აა სოციალური მენეჯერი ალბათ არასტორი იყო. ხო. ა მეორე, ლევან ქურმაშვილი, რომელიც არის ბრენდი 22 გრადუსის მფლობელი. ა მე არ ვითყვი რა ბრენდია ეს, იმიტომ რომ ბრენდის რეკლამირებას არ ვაპირებ. კან შეიძლება თქვენთან მოძებნოთ, მოიძიოთ ესე ბრენდია და მესამე არის ირაკლი კოტიაშვილი, ჩემი ყოფილი სტუდენტი და ბრენდი მელოუს აა ათვარი 11. ესეც შეიძლება მოიძიოთ. ეხლა რა თოე არის მნიშვნელოვანი ეს. იმიტომ კი არ ვინასს ეხლა ხაც სახელებს ვაჟღერებ. იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან სანდო ადამიანები და ამ ადამიანებს შეიძლება ენდოთ. დაიმახსოვრეთ ეს სახელ და გვარები, ცხოვრებაში თუ გადაეკვეთებით, შეიძლება ენდოთ. გიორგი ხუციშვილი, იგი გიორგი მედია, ლევან ორმაშვილი და ირაკლი კოტიაშვილი. სანდო ადამიანის პონარი ძნელი. ეს ხალხი მე მყავს 1000 წენხში გატარებული და გქონია რომ ნიშნავენია макияк ყოფნა. ეხლა გადავალ ჩემ თემაზე. ჩემი თემა არის, ეხლა საერთოდ პირველად ვარ ესეთ ადგილას, რა და ა მე მივხვდი, რომ რაღაც ცოტა უფრო залаღობო რეჟიმში მიდის. ა. მოკლედ როს ატარებთ, რა, როგორც ვთქვი, რა და ა ამ ადამიანებს ახევარს ვიცნობ, პირადად ვინც გამოვიდნენ და მ дейдё я фери გამოსვლები ვერ უნდა ხერს იმას რომ გითხრათ რა რა ხო ნუ მე ხა განათლებული ფილოსოფოსი ვარ და ნუ კრიტიკული ადამიანი ვარ რა ხო სიმართლეს თვა მიყურს ანუ დარწმუნებული ვარ რომ გაცილებით უფრო მეტი შეეძლოთ ეთქვა იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრად უფრო მეтат ასე ვქოთ ბერუ მეтат ბეროთ უფრო მეტ ყვაში არიან ზოგადად რა და მე რა ვიფიქრე ხა მეც გავალა თო და აცა თან ეხა ხალხს ბიჭო 1000 ლარია გადახდილი ფიქრობ ეხა. რა ხადაო ფრო ანუ ხო და არ ვიცი ეხა რა ხנה რა და ეხა თქვენ მეთხარით რა ანუ რა ანუ მერაია კერის ვიცი რომ აქ სასწაული რეგისტრი ხმის ანუ იქიდან იქამდე შეული აიღოს და მეცე დიაპაზონი მაქვს ოღონდ ხმის არა რა. რა რაღაცის და რომელზე გავ ანუ სად გავჩერდე რა სად მოვნიშნო შუალედი ავიღო თუ ქვევით დაუწიო თუ ზევით წავიდე სათავიდან ხო ხტობთ რომ ზევით წავიდე ოქეი კი წავედი ماشي რა ماشي არ დაგინდობთ ესე იგი ბრენდინგის ესენციალისტური და ეგზისტენციალისტური სტრატეგიები გამოცხადებული იყო შეგერო დარმოსური ყავით. ვიციო კარტოლის კითხო არ გეყართ მაგანზე გავთვალე. ესე იგი, ესენციალიზმი არი, წე ხოა ოხრობა და ეგზისტენციალიზმი კიდე ჰა. ესე იგი, ესენციალიზმი არის, ესენციარი არსი და ესენციალიზმი არის ის მიდგომა, რომდესაც არს ეფუძნება ნებისმიერ მოქმედება. რაღაცის არს რა. მაგალითად ცტყაზე ეხლა ა მე ის იდე ამბავია იმაზე რომ ესე იგი კალ და კაცი ესენციალისტურად არ უნდა განვეხილოთ რა ანუ რა იმიტომ რომაცა არაფერი არსობრივი კაცში კაცური არ არის და ქალში არაფერი არსობრივი ქალური არ არის რა და ეს ყველაფერი არის სოციალური კონსტრუქციები რა. ა რასაც ვერ გავიგებთ, მკითხეთ რა. სოციალურ კონსტრუქცია რა არის? დაიკიდა აქ ჯერდება. ანუ ესე იგი, راست ვერ ეგეთ არ გჭირდებათ. ესე იგი, ეხლა კიდევ ერთხელ მეორე, ანუ ეს მაგალითი იყო, ბროტ. ახლა ლერზა კაცეს დაბახს არ ვაპირებ, გქუროთ. ესენციალიზმი არის, როდესაც რაღაცის არსი დადგენილი გაგდა, გაშეშებული ხარ იმ არსზე და ეგა და წავიდა რა, და ვсё. ეგზისტენციალიზმი არის ამის საწინააღმდეგო მიდგომა, როდესაც ანუ არ არის რა ეს არსი რა, ანუ რა და არის არსებობა. ანუ არსი და არსებობა. ანუ ესენციალიზმი გულისხმობს იმას, რომ ესე იგი, სანამ რამე არსოს, თქვენ წინასწარ ვიცით, როგორი უნდა იყოს. მაგალითად, ჭიქა, როგორი უნდა იყოს, შეგვიძლია შევთანხმდეთ, ისე საერთოდ ეხა ჭიქა ხო არ მიჭირავს ხელში, არა, მაგრამ უკვე ყველამიცით, როგორი არცერთი ჭიქა ბოთლიდან სვობ წყალს, იქამდე განვითარდით, ხო, ეხა რამდენი ბოთი წყალი დაილია, მაგრამ ანუ არცერთი ჭიქა თქვენ ხელში არ მინახავს აქ და ყველამიცით რა არის ჭიქა, აიმიტომ რომ ჭიქის არსი წარმოგიდგენიათ, ხო, ეს არის, ну, მოკლედ, მარაზმატული პლატონიზმი, რა. და ეხარე მეორე რა უფრო ეს თანამედროვე შედარებით აა екзистенциаისტური მიდგომა რომელიც იტყოდო ესეთ რაღაცას რა რომ ესე იგი ადამიანი განცხობება ჭიქისგან და აი ადამიანს არა აქვს ეგეთი არსი, ვერ წარმოიდგენ რა. ეხარე მე რო გითხარი ჭიქა ეგრე ვერ წარმოიდგენ, გითხარი ადამიანი და ვერაფერი ვერ წარმოიდგენა, ხო? ან წარმოიდგენა შენ შვილი, ან თოლი, ან რაღაცა, ან ავტობილი აი ჭიქა როგითხარი ის შენი ჭიქა არ წარმოგიდგენია რაღაცა დაიხატა ტ윈ში და ეგ იგრვირი ხატება ადამიანს აი ადამიანი გითხარი რა დაიხატა აი ვინმე დახატეთ ტ윈ში რამე? ისეთია ი როგორც ჭიქა რაღაც აი იქტოგრამული არა ხო? ან ვიღაცა კონკრეტული ადამიანი ზის ამ წინ გაწუხებს ის წარმოიდგინე ან ნუ ვერაფერი რა ხო და ეგ არის ეგზისტენციალიზმი რა რომ ადამიანს არა აქვს არსი ის ახალ გამოწერილი როგორ ჭიკას მაგას ჭიკის არსი არის რომ წყალს უნდა იტენდეს წყალს თუ არ იტენს ესე იგი ჭიკა არაა ადამიანს იგი თერაპიი არაა აქ რა როგორ არა გათასი რაღაცა ბრალდება ადამიანს მაგრამ ერყოფა დაბრალებებია არსი შეგილიან გაუჩინო ადამიანს ოღონდ იმ თავიდან არაა აქ ის არ მოყვება ინსტრუქციაში ან ინსტრუქცია არაა აქ რა და მეერე ვისაც როგორ უხარია ისე აბრალებს ადამიანს ესეთი უნდა იყოს ესეთი უნდა იყოს რაღაცა სწორანერი არ შეიძლება და ასეშენ და ასეშენდეკ რა მოკლედ ეხა ბრენდები რაშუაში ამასთან, ხო? ანუ ყველა სტრატეგია ალბათ შეთანხმება ერთ საკითხზე, რომ ბრენდი უნდა კეთდება ისე, ვითარცა ადამიანი. რატო? იმიტომ, რომ ადამიანს უადვილდება ადამიანთან ურთიერთობა ყველაზე მეტად, ხო? და აა, ნუ ეგარი მთელი ანუ მთელი ა ხიბლი ცხოვრების რო ესე იგი ერთი ადამიანი ურთიერთობდეს მეორე ადამიანთან და ბრენდით ის დილოს დაიკაოს ხე ეგ ადგილი რა რომ აი შენ შენი ცხოვრების ხიბლი იმაში მდგომარეობდეს რომ აი მეორე ადამიანთან რო ურთიერთობდე ოღონდ ის ადამიანი ადამიანი კი არ იყოს ბრენდი იყოს ოღონდ გეურთიერთობა როგორც ადამიანი ანუ ბრენდი უნდა გააკეთდეს, როგორც ადამიანი იმისთვის, რომ შედგეს ურთიერთობა ბრენდსა და ადამიან შორის. ანუ ფაქტობრივად ხელოვნური გზით, სინთეტური გზით უნდა დავაგენერიროთ ადამიანი. აი, როგორც فرانკენშტეინი, რამანგალტატრო გააკეთა, ხო, იმან. აქ მომდას არ აქვს ფიზიკური სახეule, فرانკენშტეინს ქონდა ფიზიკური სახეule და ეს არის სრულიად რაღაცა იმატერიალური, სრულიად აზრობრივი, წარმოსახვითი რაღაც ობიექტი, სუბიექტი. ესე იგი, ის რასაც ჩვენ ბრენდს ვეძახით, შესაძლებელია საერთოდ არისო ბრენდი. და რა თქო, ხაი ამის განხილვა მინდა თქვენთან, რა. ესე იგი, ესენციალიზმი გულისხმობს იმას, ანუ არსზე გამოკიდება, გულისხმობს იმას, რომ რაღაცა ერთი დავაფიქსიროთ და ის გავხადოთ სახელმძღვანელო პრინციპი. მაგალითად, ციგნი არის ნივთი, რომელից შედგება ფურცლებისგან, მასზე არის დატანილი ინფორმაცია და ეს ინფორმაცია უნდა ეochondებარებოდეს ამოკითხვას. თუ ეს არ განხორციელდა, რაც ახალ თქვი, ანუ ფაქტობრივად ჩვენ ვიტყვით, რომ ან ეს არის ცივი ციგნი, ანუ ციგნის არც ეცინა აღდეგება, საზომი უკვე არსი გვაქვს, ან ვიტყვით, რომ რაღაცნაირი ციგნია, ანუ ვერ გავიგე რა არის. ან რაღაცა საზღუთი შემთხვევაა. ანუ ციგნი შეიძლება იყოს ეხა პლასტიკატითაც მერე იცლება ხო ეს ისენი რაღაც პლასტმასის ციგნები არის რაღაც ბავშვებისთვის აბაზანაში რომ არ დასველდეს ის ქაღალდი რაღაცა ბავშვ ეს მაგრამ მაინც ციგნსვე ძახით იმას რა რა რაღაც იმ ფორ ფურცლების გადაფურცელი ისგანა ქაღალდისგან თუ რაღაც არset მაგრამ რაღაც გადაშლი შეიძლება ვიღებთ რაღაც ინფორმაციას და ანუ ეცე შეგვიძლია თქუათ ეხა ბრენდზე რომ prendi raga tsa savajo nishani romelis ragats ragats aghnishnas kho magaltat nike isa es ragats sushi aghnishnas ra da mokneuli gavazivita kartulad ro gatarnots sushi ra -no. ta, anu da anu da is ragats aghnishnas kho ai ragats ai ai chartuli var temashi ra ai mas aghnishnas da just do it ra ანუ რა განსიაქ რა და ინგლისურად ეხა მაპატეეთ მაგრამ ინგლისურად ამახარო it stands for რააცა რა ხო ვეგეტარი და ასე შემდეგ ეს არის ესენციალისტური მიდგომა რა და ყველა ყმაყფილია და ანუ წარათა და ყველა რიგზია და ეხა Nike-ს რა დაეწუნება და ასე შემდეგ ასე შემდეგ მაგრამ ესე რო გავაგზელოთ ვერ გავცხდებით Nike-ს რაც აიქნება კაი ანუ ექსიცისტენციალიზმი გומרსაც თქვენი მონამორჩილი, ასე ვთქვათ, ნერგავს საქართველოსში. ანუ ეს არის რომ არის ყოს არაფერი რაიმე აუცილებელი. იყოს რაც შეიძლება ცხოვრებასთან ახლომ ყოფი. და ერო დაუკვირდით, ეხა ცხოვრებაში კაცმა რომ თქواس რა, არაფერი არასავალდებულო რა. უბროდ რაღაცები არის სასურველი. აი სასურველი როგორ შეიძლება მოახვიო ადამიანს თავს რა. ხო ძნელია რა, ანუ რა, იმიტომ რომ ეხა შენ სასურველს და სავალდებულოს ეძახი ეგ უنامუსობაა რა. და აი რა არის სავალდებულო? აი პროსაი რვასი კაც ზეხარდ უბრალოდ ხო? აი ვინმე ერთმა დაიყურეთ სავალდებულო რამი გაჩნია ცხოვრებაში. აი მართლა სავალდებულო რა. ჭამ, არ არის სავალდებულო, აუცილებელი ეგ სხვა რაღაცა. ანუ სავალდებულოს ეხა ვალდებულება, აი ანუ ადამიანი არა ეგეც აუცლებლობა ეგ მოთხოვნილებები მოთხოვნილება არა სავალდებულოა იცი რა აი ადამიანი ამას უნდა აკეთებდეს ხო ხტები არის სავალდებულო ჭამა კაცო შემილი არ ჭამო და მოუკვდე სავალდებულო არის რა არის სავალდებულო სავალდებულო არა ფერა მოძრავა სავალდებულო და ამავალდებულო რომ იმოთ დააჭდები და არ მოძრავ რა არო ბუდიスティ მე перевиცი დააჭდა და გაშეშდა ქვის ფორმა მიიღო ანუ რა არის სავალდებულო მართლა ანუ very powito ra persalta ai e gari problem eseki aranamdvil brandevs vaketebt ra aranamdvilad tskhovrots saertot iminto ro ragatsebi gamochemebuli ro es ai savaldebulo ra era kliyenti ro modis tarmoidgen ra xteba imas eti 20 savaldebulo ro ragatsa ak ra da eseki esets una igos itsitso eqos isits esets ese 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 the shent tarvidine ra era uchaurushadze ro khar an uchaurushadze skola gavlili ra აგალთა ირაკლი კოტიაშვილი. ანუ და უყურებს და ირაკლი კოტიაშვილია გურში იცის რა, არაფერი არასავალდებულო. ეხლა ეს რასაც ბაზრობს სირობა, რა სირი ჩიწსნიშნავს ქართულად? ჩიტობაა, 22 სიტყვა არის. ჩიტობა რა? ჩიტია რა ეს ტიპი რა, რა უყურებს რა. და ერთისულა გოდეს გაფრინდება ის ჩიტი რა. იმთან დარჩეს მარტო იმის ბრენდთან და მიხედოს, იმიტომ რომ ხა იმის ხელში, იმის ბრენდი ირაკლი გოდიაშვილის უstad 10 დილაა რა. და ანუ რა უნდა ქნა ამ დროს, შესაძაც რეალურად ანუ небес датга дро, როცა небес міერი რამ შეიძლება იყოს небес міერი რამ. შეხედეთ ადამიანს რა, ბრენდი არაფერთგან სხვადა ადამიანისგან. დემნა გვასალიას მოღვაწეობის შედეგად უკვე ყველაფერი მოსულა რა. ანუ აი მართლა ანუ აი ყველაფერი მოსულა ყველანაირი შეიძლება იყოს ადამიანი გუში ბალენსიაგას რაღაცა პოსტი ნახე სამფეხი კონდა ტიპს რა ანუ რეკლამა დაანსაცვლის სამფეხიანი კაცის სამფეხიანი შარვლის რეკლამა რა გინდა ანუ ყველაფერი მოსულა და ამ დროს ვიღაცა მოდის თავგახურებული ტიპი და ამბობს რა ჩვენი ბრენდი ამას ვერ იზავს ვერიზავს, გადასუტირებს, მიუშვი უბრალოდ, შენ არ უშებ, შენ გონიერო ვერიზავს, რას არიზავს? ანუ გააძრობ, წყავს. ანუ ესეი ეხა, ეთხვა ის კი არ არის, რას ვერიზავს? ყველა ფერშובה. ანუ არ არის ეთხვა არი რკნას, იმიტომ რომ ყველა ფერს იზავს. და პრობლემა არ ექნება. ანუ აუდიტორიას არ ეკითხა პრობლემა რა პრობლემა ეკითხა იმის უпростоუბრალოდ რომელიც მე მეხტება რომ მამაჩემს აწყალი ცხონებული ერთი სეზონის დაგვიანებით ეწეოდა ხოლმე მოდას რა ანუ რა აცა ვეუბნებოდი "чайიცე კაცო ეს განიერი შარვალი" იმიტომ რომ შემოვიდა მოდაში. არა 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 ვერ ჩავიცე ვერ ჩავიცე და მე შეიძლება განიერე შავი ვიწრო შარვალი შემოვიდა და მე მე დაიწყო და განიერი რა მითხარი განიერი შარვალი. აღარ ჩაიცა განიერი შარვალი მე ვერ ვაჩერებდი და განიერი შარვალი დადიოდა ანუ ესე არიან რა ადამიანები რა ძვითა დაგვიანდება რა რაღაცა далеქო ინფორმაცია რაც ხო ბრენდს რო გავუშვებ სამი წელიწადი უნდა რომ საშუალოდ დაილექსოს საზოგადოებრივ ცნობერებაში რა რა წარმოიდგინე ხო სამი წელიწადი უნდა ხო რა დავა უკვე მომეზრებული აქვს პატრონს რა რა ტელევიზიაში ამ შეხედე რა ესეთი აქტკინებული ახალგაზრდა იმუშავენ 300 ახალგაზდა მუშაობ ჩვენთან ნიშეგაზთან გამახარა მეხრა რა და თავში ხელი მოვერთყე ხა იმ 300 ახალგაზრის ის ხო ვიცი მღამი ყველ წელს ხალი უნდათ რა ანუ და სამი წელიწადი ერთმეგიე უნდა აკეთო რომ დაილებხოს ვიყდი და ამათ რა გააჩერეთ ხა ადა ლამის ჩემი შვილის ხელები არიან რა და ა, ჩემ შვილს აგძი სწორად შერჩა 19 წლიდან სამdro ქვია და გაგიჟებული ამ პროფესიაზე ისე უყვარს. რა გაინტერესებს შვილი და აი ესო, ესე ამბობს ხოლმე, მე აი მე აინტერესებს რა, ანუ რა. ხო. ხო შევიდნენ მე ისღებოდა ნეპოტიზმი და ეგეც შემეტენება ახლა. ხო და აი, мама ჩემი არა ფე არა ფი, ანუ არ ფიშვი შეიძლება ჩემ პროფესიასთან რა რა. რა საყובი პროდუქტების ექსპერტია. хода э и сеге э если როგორ უნდა მოხდეს ის რომ რაღაცნაირად რaknas ambrandva e ganisazgobs, რა ესა ძალიან მნიშვნელოვანი რა. პირველი რაც არ უნდა იყოს ჩემი აზრით, ეს არის რომ ბრენდ ანუ ეხა რაცაც გეტყვით, ეს იქნება ანუ ცოტა ესეთი რა. ამაღელვებელი რა, იმიტომ რომ ანუ მართლა ან პირველი რაც ანუ ახალ რაღაცას ვაპარაკობ რა ანუ იმას კი არ ყვები ახლა რა გამიკეთებია და ძმაკაცებმა რომ მოყვეს ახლა ეე არ მაინდა ეს ანუ პირველი რა ანუ манифестіა რა ხეთქო პირველად გამოველი ხალხში და ამობ رف რა რა წერა უნდა გაკეთდეს რა ვინцам ყვებით დაიცე რა იქნება ვინც არა შეიძლება გამაკრიტიკოთ აკვე თუნდა დავტოვებ რაღაცა ადგილს რა ბოლოს კრიტიკისთვის ანუ იროელაცანაკეთ ეს არის რომ უნდა მოკლედ უმან დავივიწყოთ ეს რომ ბრენდები არის პრობლემების მომგვარებელი რა ანუ ეს არის აი ნუ აი სისულელი რა ანუ რა ანუ იმის მერე რაც ამ ქვეყანაში მარიხუანა მოწეოა ხოლმე ადმინისტრაციული ასე ვთქვა თანაშაულია პრობლემების გაქრრა რა ანუ ან მარტივად უნკლავდებიან პრობლემებს ადამიანები ასე ვთქვა ა ცა ერთხელ 500 ლარს გადაიხდეს ალბათ ხა უღერს რა ვიცი როგორ არის ვიცი მე არვე წავედი ხო და ა ეს პრობლემები პრობლემაა ქართულ ეს ეზიზღება რომ ის იდენტიფიცირებაც კი არ შეუძლია რა რა ანუ წინストებით დაბოლილია რა და ანუ რაზეა საუბარი რა პრობლემა არ უნდა მოაგوارოს ანუ პრობლემაა შეიძლება გერმანიაში მოგواردეს არა საქართველოსი პრობლემა სანამ გაჩდება უკვე აღარაა აა ნო სვანაერი ხალხი ვართ რა არა ჩამოდიან ხოლმე ტიპები და რაღაც და აი ინგლისურა და ხუთი უცხენავიც არა რა გაკადრებთ ეხა რომ რაღაცა ინგლისური ტერმინებით გელაპარაკოთ ხო ან და რაღაცებს იყვიან რაღაც ეს აი პრობლემ სოლუშიენი და ინეიბლერი ვარ და რაღაცა აე აზარი არა ანო კემი შეიძლება პატარა რო იყო ერთხელ კითხა ესეთი კითხვა რა ესე ძაან საყვარელი იყო პატარა იყო და სანამ არ ხوانას ეზერებოდა და ესე თავიაც ერთმანეთთან მამაო თაფლი ბოსტნეულია ო ანუ აი თაფლი ბოსტნეულია აი ესე იყება ბრენდინგი რა ანუ რა ეხლა რა მაგარი ბრენდი შეიძლება გააკეთეს თაფლის აი ამ კითხვით რო დაიწყებ რო თაფლი ბოსტნეული თაფლი რა واشلي بوستنوვლა თაფლი რა არის? цვილეულია? არ ვიცი რა არის. ანუ რაც არ ვიცით რა არის, იმისგან შეიძლება გაგაკეთდეს მაგარი ბრენდი, თორე რაც ვიცით რა არის, უკვე გაკეთებულია და არაფერი გასაკეთებელი აღარაა, მაქსიმუმ ჩოხა ჩააცვა რა. ანუ ესეი ეთნო პორნოგრაფია, ეს ჩემი შექმნილი ტერმინია, უნდა მოისწოს რა, რა. ანუ ეთნო პორნოგრაფია არის, ოდესაც ირონულად დამკვიდრებული იმიჯები გაყიდის ყველაფერს. ევროპაში როგორცაა ეს, ماينცნავ თქვა ეს ტერმინი, სექს სელს რა. აკაუნდაუნი თენდეს ჩემ ინდრო. მე მეღაც ცხრა წუთი ლაპარაკობდი. ანუ სექს სელს ანუ ეს არის რა, ანუ რა, ავັດსახსენებელი რაღაცა იმაში რა, დასავლეთში და ანუ ჩვენთან რაღაცააი ტრადიციაზეა სელს რა. ანუ ხო ხტებით რა, ანუ ტრადიციაზეა სელს. ანუ მე რადგან セილზე ორიენტირებული ტიპი არა ვარ, არამედ მარკეტინგზე ორიენტირებული ტიპი ვარ და მარკეტინგ ნიშნავს დააჩინო მოთხונה და セილ ნიშნავს დააკმაყოფილო ეს მოთხונה. აકેდან გამონდი наре მე არ მაინტერესებს what sells მე მაინტერესებს როგორ დავაახლო ორი ადამიანი ერთმანეთთან რა და გამოვიდა ისე რომ ბრენდები უფრო ადამიანურები არიან ვიდრე ადამიანები რა ანუ ეხა მე მაგალითად ის საერთოდ არ მეყვარს Coca-Cola ის საერთოდ არ შევო მაგრამ მახსოვს ერთხელ სტუმრად ვიყავი რაღაცა მეგობართan გამოვაღე მაცივარი და კაი პატეოსანი კაცივით იძიდა ეს კოკიდიგა ეს კოკა-კოლა იმაზე რა თაროზე რა ماشي როცა ტელევიზორს არ მეყვარს რა და რო თავხოლმე აი რაღაცა აი ახლა არ მინდა დავასახელო ჩვენი ასე თავარსარდლები კი არა რა ქვია ეს ძლიერი ამა ქვეყნისანი სახელი მაგრამ რო ჩავർത്തო მაინდა-მაინც ადამიანებს არ გვანან რა ტელევიზორი შე ეს რაღაც პოლიტიკოსები ან რაღაცა გეტიპები, არც ჟურნალისტები და ისე ნიუსები რომ ეყოთ. ეgera დამიანია. აა, ნეკაប្រაზებულიოა. ორხადაო. ანუ საზიზღრობაში ვცხოვობთ რა. ეგ ა თქვენი ბრალი, ჩემ ბრალი არაა. მაგა გეუბნები. რაგაცინებ, არ ვიცი რა. ა თქვენ გეგონათ ახლა რა საღადაობ, ხო? ანუ თქვენი დამსახურებით მე ვცხოვრობ საზეზღროვაში რა. ოღონდ ისეთი გამოყleavedული ვარ, რომ აი ამ ანუ თქვენაი რეпс ზოგიერთ ფასდაკლებითაც კი ვэмსახურები რა. იმიტომ რომ ეგება ერთიカフェ გქონდეს, სადაც მიისწლება, ერთი დაზღვევა იყოს, სადაც მიისწლება, ერთი ბანკი იყოს, სადაც მიისწლება, ერთი რაღაცა, არ ვიცი, კიდე რა შეიძლება იყოს რა, ანუ რა? წყალი იყოს როის და ილევა და ასეშენ და ასე რა, რომ ვიცხოვრო რა. ანუ პარლაგონე ვაფშე საერთოდ არ გადაო რა. და თან პარალელურად კიდე რაღაცებს ვასწავლი ვიღაცებს, ვერსთავრობენ. აა ჯოირტი გამომცემლობა კონდეს, რომ ის წიგნიც წაიკითხება. რენ არ გიყვართ წიგნები. და ესე რა, და ესე გამოდის ხალხი და ლაპარაკობს და უსმენენ და ერთობიან რაღაცა და ი და უ და ასე და ბიჭო 100 ლარი რა. ხო არ გადავი ბიჭო 100 ლარად ეცი რამდენ წიგს გაყიდინე ბაპურსულა კაურესას ბაზდაკლებით? დააჯექი და იყითხე. აი რაი მართლაა, ჩემ ამ ტერმა უსმინა ბენჯერას და ძიმას 100 ლარად რა, ანუ რა. ხო არ მეღადავ, ორივე ჩემი გამოსდილია. ხა ძიმას ვაფშე ვერ ვასწავლე რაქויა. გერმანულად რო უწაა მაინე ენკსტე. პროჩიស្კანკალი რო ერკვოს, უბრალოდ ასაგელი არიქნებოდა. ᱪავ ხედა რაღაცა ხوار გამომჩა. ფოტო დამჩა. უმზადებელია აქ ვაკეთებდი რაღაც ბულიტ პოინტებს. ესე იგი, რა არის ბრენდინგი? იდეა, ბრენდინგი იდეა, არის ახლა ისტორია. ესეც არ ვარਗਾ, აი ნინდა. აჰა. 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 აა, ხო, всё. აი, ყოლას მაგა. ეხა გასწავლებ ბრენდინგს. ესე იგი, მოკლედ რა, ანუ თქვენ ის ფული არ გექნებათ მე რომ დამიქირაოთ რა ზოგს რა და ამიტომ მე კეთილი ადამიანი ვარ და ეხავე გასწავლოთ რა უნდა ქნაოთ რა. მოკლედ ბრენდიkettepest, existentialistური ბრენდი რა, აი ახალი, კარგი რა, ძვირი რომელიც ღირება რა. გაკეთება თორე ისე, არ ვიცი რა და. თუ გააკ, რესტორანი, ყველაფერი შეგიძლია იყოს რესტორნის გარდა. დაიმახსოვრე, არღადავ, მართლა ვამბობ რა. თუ გააკ სათვალის ბრენდი, ყველაფერი შეგიძლია იყოს სათავალის გარდა რა. აი თუ დაიბიჯებ ფეხს და მაინდა-მაინც რადას მეხתי ხო? აი მაინდა-მაინც იყვირო. აი არა სათავალე ვარ, სათავალე უნდა ვიყო. ეგ არის ესენციალისტურ ბრენდინგი და შენი ადგილი მომალში არ არის. აი ვერა პერსონა რა, რა, პირებას გაცხლავ რა. ანუ თუ დაიმახსოვრეთ, კარგი, ჩაიბეჭდეთ ტვინში, მეორე ხო ვიცე ხა ახედა ნახევარი, მე დამიქერავებს და მივალთ ხა, მე და ჩემი შვილი და დავიწებ თქვენი ბრენდის კეთებას და ანუ არ მინდა თქვენი დაнахვა თუ არ ჩაიბეჭდავთ ტვინში ერთ რაღაცას რა რო სათვალეს თუ აკეთებს სათვალი არ ხარ რაც გინე ის იყავი. რომ სათვალი არ ხარ, ოქეი, შევითახდეთ რა. ნუ არ არსებობს სათვალი. რა არის სათვალი? ანუ სათვალი მე ვიცი, რაცა ჩემი ლამის გაგზელებაა ხო? მაგრამ ხანდახან ამ სათვალეს ვეძებ ხოლმე ზედრო მიკეთია მაშინ რა. ა მგონი რა დადებულია რაღაცა ან სათვალე მე ხა მე სათვალე არ მიკეთია ხალხნო ეგ თქვენთვის მიკეთია სათვალე თორე ჩემთვის ეს არის რა ვი ორგანული ნაწილი ჩემი მე რო სათვალის მაღაზიაში შევიდა სათვალეზე მელაპარაკოს იმან დამთავრებულია არ ვიცი რა საღაცა მეორე ცხვირზე უნდა მელაპარაკოს ან რაღაცა მესამე და მეოთხე ყურზე ან რაღაცა არ ვიცი 32 მეტრომ წამწამზე არ ვიცი რა. სათვალეზე არ მეলাপარო კონკრეტულად ყველაფერია ეს სათვალის გარდა ჩემთვის. სათვალე არის ის, რომ არ მომწონს. ამის გვერდით რო იდო. ოკი ჩაიშული, მეკნას თავს გამწარებული, რა თქვი, ვაფშე არ ვიცნობ, მაგრამ გურულებს შორის არის ავტომატური ურთიერთგაგება რა, რა. რა ავტომატური ურთიერთგაგება არის რა რაღაცაი. ანუ მინდა რომ ძულდეს, მაგრამ ვერ რა რა. ხა რატო სიძულვილი წუთით დამჩა და გეტყვით რა. მე ვასწავლი მეთოდოლოგიურ ზიზღს რა. აა კიდე იცენიან. კუმაშა გქონია რომ გადაავფ ხო? კაი. ესე იგი, მეთოდოლოგიური ზიზღი რა არის ხა? მე ხა არის აი ეს აი სიყარული რაღაცა კიდე რაღაცა გაზიარება რაღაცა მინეთ, აი gara, ესა, რა მოიცადე რა უნდა მეCTkა, ესა, მონატრება ხო ეგ მომCTkა და დააცები და ეს ეს რაღაცა გونيةრო всеო, ეგა რა, ანუ, кай რაღაც თქვით რა, ანუ რა და ბრენდი პრობლემას ვერ აგვარებს, იცი რა, ანუ პრობლემა თქვენ ხართ ადამიანები. ანუ აგენ გამიბინარე. რო მოგიგوارოს პრობლემა, აინს გაიჭენ პრობლემას რა. ეგეთი არსებახარ რა ადამიანი რა და ანუ შენი დაკმაყოფილება ვერ მოხდება. ანუ ჩვენ რაღაცა satisfaction guaranteed როგე უნდა. რა satisfaction და ტყუილს ამოს, ანუ ადამიანი დაკმაყოფილებული გინახია. ანუ შანსი არ არის რა და შეიძლება ანუ მე მიყვარს Nike მაგალითად ტიპი როგე უნდა. მაგეს არ დაიჯეროთ. აი ადამიანი მე მძულს Adidas რა. აი ეგ მაგის დაიჯერე, ანუ აი guys, Nike-ის ტიპი რა, Adidas-ის როძლს. Nike-ის სიყვარულით, Nike-ისთან ვერავინ ვერ მივა Adidas-ის სიძუნვლით შეიძლება მივიდეს ადამიანი Nike-ისთან რა. თორე რაохრათუნა Nike და არა მე. მიხვით ხო რა საუბრ თუ ვერა. Nike არაფერს არნიშნავს. Adidas-ის სიძუნვლის ნიშნავს, მეც არაფერს რა. Adidas-ი არის ციდი ბრენდი, იმდენად ციდი ბრენდია რომ Nike-ი кай ბრენდი გაიჩита რა. ეც ეხავ Adidas მოყოლოს აა გულოს კდება. ცუდი ბრენდია ხალხო, ადიდაზე. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ უბრალოდ, რომ ადიდაზე შეიძლება ითქვას, არის ცუდი ბრენდი. აი, თქვენ ნახავთ რა, გავადრო და ნახავთ, რომ ადიდაზე იტყვიან, რომ ცუდი ბრენდი იყო. მორჩა ჩაჩე